მოგესალმებით. შეგახსენებთ, მე ვარ ნათია ქანთარია და ჩემი ბლოგი ეხება დასუფთავების თემის პოპულარიზაციას, პროცესის გამარტივებას და ზოგადად სისუფთავის სიყვარულს. დღეს მე ავირჩიე ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ამავდროულად რთული თემა ჭურჭლის რეცხვა, საქმიანობა, რომელსაც გვერდს ვერ აუვლით ვერცერთ ოჯახში. რატომ ვახსენეს სიტყვა რთული? იმიტომ რომ მე თვითონ მინახავს ზოგჯერ სტუმრად, ცუდად გარეცხილი ჭურჭელი. რა შეიძლება ეს იყოს? ეს არის დანაჩანგაზე დარჩენილი გამხმარი საკვები, ყავა და ჩაის ზოლები ჭიქებში და არასასიამოვნო სუნი და ცხიმის თხელი ფენა დარჩენილი თეფშებზე. მიუხედავად იმისა, რომ ჭურჭლის რეცხვა შეიძლება მოგვეჩვენოს როგორც რაღაც ავტომატიზირებული პროცესი, ის არ უნდა შესრულდეს მექანიკურად, მას რეალურად ჭირდება ყურადღება, რომ არ გაგვეყაროს ზემოთ ჩამოთვლილი ხარვეზები. დედამიწაზე ჭურჭლის რეცხვის ორი მეთოდია გავრცელებული. ერთი არის ჭურჭლის სარეცხვი მანქანით, ხოლო მეორე შემთხვევა, როცა თქვენ თვითონ ხართ ჭურჭლის სარეცხვი მანქანა. გადავიდეთ უშუალოდ პროცესზე. ჭურჭლის დარეცხვას დავიწყებ ნიჟარაში წყლის დაგროვებით, სადაც ჩავასხამ ცოტა სარეცხ სითხეს. ამით დაიწყება დალბობის პროცესი. პარალელურად ზედაპირებს მოვაშორებ საკვების მსხვილ ნარჩენებს და შემდეგ სათითაოდ დავიწყებ ქაფვას. ნომერ პირველი რჩევა, რომელიც შეცვლის თქვენ ცხოვრებას, როცა საქმე ჭურჭელს ეხება, არის ის, რომ გარეცხოთ დასვრისთანავე დაუყოვნებლივ. მაგალითად, დაასუფთავეთ, როცა ამზადებთ საჭმელს, გამოიყენეთ დრო წყლის ადუღების დროს, უმელის გაცხელების დროს, საჭმლის გაგრილების დროს, ასე რომ თქვენ აღარ გექნებათ დასარეცხი ის მოგვიანებით. ჭურჭლის დატოვება დასალბობად არის მითი. ეს არის ხელოვნურად დროში გაწელილი პროცესი. ამიტომ მოგადადეთ საქმეს. გაკაფვის შემდეგ გავლებისთვის გავაკეთებ ერთგვარ პირამიდას, მცირე ზომის ჭურჭელს მოვათავსებ ყველაზე მაღლა, ასე რომ რეცხვის დროს წყალი გადაევლება მთელს ჭურჭელს. საქმიანობას დავასრულებ ნიჟარის მოწესრიგებით. ამისათვის მე სწრაფად მოვამზადებ მცირეოდე ბუნებრივ საწმენ სკრაბს. ეს არის სოდის, ჭურჭლის სარეცხის სითხის და წყლის ნაზავი პასტის სახით. ესე ვიმზადებ ხოლმე მცირე უფებს, რომელიც ყოფნის 1-2 დღე, შემდეგ კი ვაახლებ. ეხლა კი რამდენიმე რჩევა ოჯახის დამხმარე ჭურჭლის სარეცხ მანქანასთან დაკავშირებით. აქაც ისევე როგორც ხელით რეცხვისას აუცილებელია რომ ჭურჭელს მოვაშოროთ ნარჩენები წინასწარ. დაკვირვებული ვარ რომ თუ საკვები უკვე მიმხმარია ზედაპირზე, მანქანა ბოლომდე ვერ უმკლავდება თავის სამუშაოს და განსაკუთრებით ეს ეხება ჩანგლებს და კოვზებს. ამიტომ ფიქრობ კარგი გამოსავალია მათი წინასწარ დალბობა. ასევე გასათვალისწინებელია, რომ აქ არ უნდა გავრეცხოთ ბასრი დანები, იმიტომ რომ აბლაბებს მათ. თეფშების ჩალაგებისას ყველა სახით ერთი მიმართულებით არ უნდა დავალაგოთ. უნდა ჩავაწყოთ ისე, რომ ყველა მიმართული იყოს ჭურჭლის სარეცხი მანქანის ცენტრისკენ. ეს მისცემს ყველას ერთნაირ და თანაბარ წვდომას საპონთან და პულივიზატორთან. ჭურჭლის სარეცხი მანქანის საკიდზე არის პატარა კბილანები და მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ დასამაგრებლად ჭიქა უნდა ჩამომედო ამ კბილანებზე, მაგრამ აშკარად ეს ასე არ არის. თურმე უნდა დავდოთ ჭიქები განცალკევებულად, რომ თავიდან ავიცილოთ გაბზარვა და გატეხვა რეცხვისას, ჭიქების ერთმანეთზე წკარონის და შეჯახების დროს. ჭურჭლის სარეცხი მანქანა ჭურჭლის გარდა სხვა ნივთების გასარეცხვადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. მაგალითად, სათამაშოების სანიტარულად დამუშავებისთვის, გარდა ამისა შეგიძლიათ გარეცხოთ კბილის ჯაგრისების ჩასადები, ჭურჭლის ღრუბელი, სასაპნეები, სააბაზანო სათამაშოები და სხვა. დღევანდელ გადაცემაში ცალკე გამოვყავი ბროლის ჭურჭლის და ლარნაკების რეცხვის თემა. ბროლის ჭურჭელი თითქმის ყველა ძველ ქართულ ოჯახში და ვიყენებთ ხოლმე დღესასწაულებზე და სწორედ ამ დღეს გვინდა რომ ყველაფერი ბრჭყვიალებდეს და ბზინავდეს. თუმცა ბროლის ჭურჭელს ჩვევია დაბურვა, რასაც იწვევს ხისტი წყალი და ალკოჰოლი. სწორედ ამ დაბურვის მოშორებას და პირვანდელი ბზინვარების დაბრუნებას ვეცდები დღეს. ჭურჭელი უნდა მოვათავსოთ სხვადასხვა ტიპის ნაზავში. პირველი ნაზავის მისაღებად დაახლოებით 3 ლიტრ თბილ წყალში ვასხამ 3 კოვს წყალბადის ზეჟანს და 1 კოვს ნიშადურის სპირტს. ჩავაწყობ ჭურჭელს. მეორე ნაზავი არის ნახარში, რომელიც რჩება კარტოფილის კანიანად მოხაშვის შემდეგ. ესეც ასევე უმჯობესია გამოვიყენოთ თბილი სახით. და ბოლოს, ერთი პაკეტი ლიმონჟავა უნდა გავხსნათ 2-3 ლიტრ თბილ წყალში. ჩავაწყობთ ჭურჭელს და დავტოვებთ მაქსიმუმ 9.5 საათი. გამომდინარე იქიდან, რომ ბროლს ბევრი წახნაგი აქვს, მათ გამოსარეცხად მე ძალიან კარგად ვიყენებ კბილის ჯაგრის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა გავავლოთ გრილწყალში და ბოლოს გავამშრალოთ. სხვათაშორის, გასამშრალებლად ჩაის ტილოების მსგავსად, თუ უკეთ არა, გამოიყენება მიკროფიბრული ტილოებიც.
ვფიქრობ, მიღებული შედეგი ძალიან კარგია, კარგად ჩანს, როგორ მოშორდა ზედაპირს დაბრული თხელი ფენა და ყველაფერი ისევ ბზინავს. გადავიდეთ ლარნაკებზე. მათ აქვთ განსხვავებული ფორმა და ბოთლის სარეცხვი დაგრესითაც კი რთულია მათი საფუძვლიანად გარეცხვა. ამიტომ დღეს მე მოგიყვებით რეცხვის უკეთეს მეთოდებზე. ეს მეთოდები გამოგადგებათ ნებისმიერი ტიპის ლარნაკის და დოქების გასარეცხად, მაგრამ თვალსაჩინოების ვით დღეს მაქვს ესეთი გამჭვირვალე ლარნაკები. მათ აქვთ წყლის ნადები და ასევე მომწვანო ნადები ყვავილებისგან. ჩვენ მოუმზადებთ ბუნებრივ სკრავებს. ლარნაკში უნდა ჩაყარო 2 სუფრის კოვზი ბრინჯი და 1 კოვზი საკვების სოდა. თბილი წყლით შევავსებთ. სოდა გააქროს უსიამოვნო სულს და დაარბილებს დაბინძურებას, ბრინჯი კი იმუშავებს როგორც გამწმენდი. შევანჯგრევთ და დავტოვებთ 9 საათი. მეორე ვარიანტში 2-3 კოვს კვერცხის ნაჭუჭს და 1 კოვს სოდას ჩავაყრით, ასევე ავავსებთ თბილი წყლით და დავტოვებთ 9 საათი. აღნიშნული დროის გასვლის შემდეგ უკვე დაარბილებულ დაბინძურებას კიდევ ერთხელ შევანჯგრევთ და გავავლებთ. შედეგი როგორც ხედავთ, აქაც თვალსაჩინოა. თუ ამ ვიდეომ სტიმული მოგცათ, რომ ამდგარიყავი და გაგერეცხა თქვენი ჭურჭელი, ჩემს მისიას შესრულებულად ჩავთვლი. და ამასთან, თუ სასარგებლო იყო დღეს მოსმენილი რჩევები თქვენთვის და კიდევ გინდათ ნახოთ საინტერესო ვიდეოები, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი არხვი და რა თქმა უნდა მოისმინოთ ლაიკი.